ქუთაისში ადგილობრივი თვითმმართველობის მოწვევით სამუშაო ვიზიტით გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოება იმყოფება. ვიზიტის ფარგლებში შეხვედრა ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში გაიმართა. ვიზიტის მიზანია ადგილობრივი ეკონომიკის განვითარების ხელშეწყობა, ქუთაისის გარდაქმნა ბიზნესისათვის ხელსაყრელ ქალაქად, მუნიციპალიტეტს ბიზნესა და სამოქალაქო საზოგადოება შორის დიალოგისთვის პლატფორმის ჩამოყალიბება, შესაბამისი გუნდი შექმნა ყოფილი ინდუსტრიული ტერიტორიების განვითარების ხელშეწყობა, ქუთაისის როგორც რეგიონული ცენტრის მიმზიდველობის გაზრდა, ქალაქის მერმა სტუმრებს ქუთაისის ინდუსტრიული ზონა და საინვესტიციო პოტენციალიც გააცნო. მართლობის მოწვევით იმყოფება გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის ფონდის კავკასიის მისიის ხელმძღვანელი და მისი თანამშრომლები. შეხვედრის ძირითადი მიზანი გახლავთ მხარდაჭერა ჩვენი თვითმმართველობის ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების საკითხებში. გვინდა რომ გერმანული წარმატებული გამოცდილებიდან გამომდინარე ჩამოვაყალიბოთ გარკვეული პლატფორმა, რომელიც ხელშეგვიწყობს თვითმმართველობას ბიზნეს საზოგადოებას ვიზუნოთ და ვიმუშაოთ ქალაქში მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობისა და განვითარებისათვის. ასევე გვინდა რომ მათი დახმარებით მოვახდინოთ საინიციატივო ჯგუფის ჩამოყალიბება, რომელიც საშუალებას მისცემს ინვესტორებს მოამზადოს სხვადასხვა საინვესტიციო პროგრამები. გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის სააგენტოს წარმომადგენლებთან ჩვენ ვისაუბრეთ როგორც რეგიონალური განვითარების, ქუთაისის მუნიციპალიტეტსა და ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის თანამშრომლობის საერთაშორისო ფორმატებთან დაკავშირებით, ასევე სააგენტოსა და უნივერსიტეტის მომავალ გეგმებთან დაკავშირებით, როგორც აკადემიური, ასევე ინოვაციური გარემოს განვითარების მიმართულებით. შეხვედრას ასევე ეწრებოდა ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერი იოსებ ხაღალიშვილი. განხილული იყო მრავალი საინტერესო საკითხი, მათ შორის რეგიონის ეკონომიკური განვითარების საკითხი ქუთაისის უნივერსიტეტისა და ადრონული თერაპიის ცენტრის ჩართვის შესახებ. ჩვენ განვიხილეთ ის პერსპექტივები, რაც შეიძლება მოიტანოს უნივერსიტეტმაც და ადრონული თერაპიის ცენტრმაც აღნიშნულ საქმეში, რასაც ჰქვია რეგიონის პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური განვითარება. ჩვენ ვართ იმიტომ აქ, რომ გვინდა აღმოვაჩინოთ ამ უნივერსიტეტს რა გავლენა ექნება ქალაქისა და რეგიონის განვითარებაში, რა წვლილი შეტანა შეუძლია ამ უნივერსიტეტს აღნიშნულ საკითხებში.